Rusebis mer Kharkovshi kamikaze dronebi tavdasqmis shedegat erti adamani dashavda ukrainoli mkharis informatsiit dronma ertertis saerto sasqoloblis ori sartuli gaanadgura. Adgaze sagangebo situatsiebis samsakhurebi mushaoben ukrainis khalak Kryvoy Rogze Rusebis gushindeli saraketo datqmis shedegat dashobota raodeneobam ki 80 gadaajarba. Dnipropetrovskis samkhedro saukho administratsiis khelmtsvaneli Sergey Lisakis tsnobit 19 adamiani saavadmqopashi rcheba dashobulta shoris 7 bavshia saraketo erishis shedegat daiqopa 6 ადამიანი. ჩვენ ერთად უნდა ვიმოქმედოთ, მნიშვნელოვნად უნდა გავაძლიეროთ სანქციები ტერორის წინააღმდეგ. ეს მნიშვნელოვნად შეზღუდავს რუსეთში რაკეტების წარმოებისთვის კრიტიკული კომპონენტების მიწოდების არხებს. ჩვენ უნდა ვუპასუხოთ მტკიცედ, რაც გულისხმობს უკრაინის აღჭურვას საჭირო თანამედროვე იარაღით, მათ შორის შორი დისტანციის რაკეტებით, რათა მოვიშოროთ ეს ტერორისტული საფრთხე, რომელსაც რუსეთი ქმნის ჩვენი ხალხის, ჩვენი შვილების წინააღმდეგ. ყოველგვარი რუსული ტერორის მიუხედავად, რუსეთის მიერ მსოფლიო შანტაჟის მცდელობის მიუხედავად, ჩვენი კოლექტიური ძალა მსოფლიოში ყველას, ვინც სიცოცხლეს აფასებს, საკმარისია ბოროტების დასაძლევად. ჩვენ არამხოლოდ შეგვიძლია დავამარცხოთ ტერორისტული სახელმწიფო, არამედ შეგვიძლია უზრუნველყოთ სამართლიანობის გამარჯვება, მაგრამ ამისთვის ჩვენ უნდა გავზარდოთ ჩვენი თანამშრომლობა და ზეწოლა აგრესორზე ყოველ დღე, ყოველ კვირას, ყოველთვიურად და მადლობას ვუხდი ყველას მსოფლიოში, ვინც ამას აკეთებს.